ხატია რომანაძე არის კიდევ ერთი მონაწილე, რომელიც დღეს ეცდება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის წინ წამოწევას და შესტური ენის შესახებ ქართული შესტური ენის სწავლების ალტერნატიულ სკოლას, რომელიც ხატია მოგზანდი. დიდი მადლობა. მოგესალმებით ხატია. რომ ხარ ჩვენთან ერთად სამწუხაროდ მე და მაგდა ბეძებით ინტერნეტის საშუალებით როგორ იყო გამარჯობა ჟესტურ ენაზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ მივაგნეთ ამ ყველაფერს. სამწუხაროდ არ ვიცი. ხო, აი ეს ვახსენეთ უკვე. ამის გამოსაწრებლად არსებობს როგორც მიხვდით ეს სკოლა, თუმცა შენ უნდა კითხოთ სანამ დეტალებს განხილავთ სკოლის არსებობის შესახებ, რატომ დაინტერესდი ამ თემით. Პირველად ჟესტური ენის გაკვეთილების შესახებ სოციალურ ქსელიდან გავიგე. აი როგორც კი ინფორმაცია მომხვდა თვალში, ძალიან დავინტერესდი. აი ვერ ხსნი რატომ, უბრალოდ ძალიან დამაინტერესა ჟესტური ენის. ზოგადად როგორ შეიძლება რომ ანუ არ ყავდეს მაგალითად სმენის არ მქონე მეგობარი და უბრალო ადამიანს გაინტერესებდეს ეს ყველაფერი. მე ესეთი ადამიანები ვნახე. ვნახე ესეთი ადამიანების, რომლებსაც ყავთ ესეთი მეგობარი, ან მოსწავლეები, ან ისეთ დაწესებულებებში მუშაობენ, ხშირად უწევთ სხვადასხვა ადამიანებთან კონტაქტი და სწორედ აი ამიტომაც დავინტერესდი. ცადე შემევსო აპლიკაცია, თუმცა იმდენად დიდი იყო მოთხოვნა შემწავლე კურსზე, სამწუხაროდ ოცეულში ვერ მომხდი. ის ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების ანუ მოთხოვნა არის. ინტერესდება ამ საკითხით და მათ აქვთ სურვილი ისწავლონ. საინტერესო ჩვენ ხო საუბრობთ მაყურებელს შეუნები ჟესტურ ენაზე, მაგრამ ზოგადამეს მაგალითად გქონია ჟესტური ენა, მაგალითად ადამიანი რომელიც ემოციურად საუბრობს, ხელებს იყენებს. აი რო აუხსნათ მაგალითად მაყურებელს ვინ იყენებს ჟესტურ ენას და ვისთვის არის ჟესტური ენას იყენებს ის ადამიანი, ვისაც სმენასთან გარკვეული პრობლემები აქვს სმენასთან დაკავშირებით. ისინი სპეციალურად სწავლობენ ჟესტებს, რომ გამოიყენებენ ხელებს და პირის მოძრაობა, ანუ პირის მოძრაობით გვესაუბრებიან. აი სწორედ ამ ადამიანებს სჭირდება ეს ჟესტური ენა, რომ გვეკონტაქტნო და ასე რომ ვთქვათ, გარემო აღქვან ისე როგორც არის. ვინ დაგხვდა შენ სკოლაში საინტერესოა, მაინტერესებს ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ჟესტური ენის სწავლების ალტერნატიულ სკოლის წევრებად ითვლებიან და ეხა ცდილობენ აითვისონ ეს ყველაფერი და რამდენად მრავალფეროვანია მათი შემოდგენლობა, არიან თუ არა სხვადასხვა პროფესიის ასაკის წარმომადგენლები? ჟესტური ენა შენ თქვი რომ 20 ადამიანში ვერ მოხდი, საკმაოდ დიდი კონკურენცია მოხდა. ძალიან დიდი კონკურენცია იყო. ეს ჟესტური ენის გაკვეთილები, ანუ სკოლა არსებობს თავისუფალ სივრცეში, რომელიც მდებარეობს გამსახურდიას 6 ნომერში. მე აქ დამხვდნენ მასწავლებლები, სტუდენტები, უბრალოდ მოხალისე ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ სურვილი რომ შეესწავლათ ჟესტური ენა. გაკვეთილები ტარდება შაბათს და კვირას, დღის 11 საათიდან იწყება. შაბათობით უბრალოდ მოხალისეები მიდიან სასწავლოდ, ხოლო კვირას ძალიან კარგია ბავშვები. ანუ როგორ სიტუაცია, რაღაც შესაძლებელია ეს ჟესტური ენა შეისწავლო პროფესიონალურ ენაზე დონეზე, თუ ეს არის უბრალოდ სამოყვარულო? უბრალოდ სამოყვარულო დონეზეა. აი იქ გავესაუბრეთ ჩვენ ჟესტური ენის მასწავლებლებს და თვითონ გულის ტკივილით გამოთქვა, რომ ჯერჯერობით ჩვენს რეგიონში არ არსებობს სპეციალ ან სპეცსკოლა, სადაც ანუ პროფესიონალურ დონეზე შეიძლება შეისწავლოს ეს და სმენის არ მქონე პირებმა ანუ ისწავლონ ჩვეულებრივად. მათ უხდებათ ხშირ შემთხვევაში ქუთაისში წასვლა ან თბილისში, დამეტყვინებით რომ ეს ძალიან რთულია, მაგალითად ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში გადაადგილება მათთვის და ამიტომ უბრალოდ სამოყვარულო დონეზე შეგვიძლია ჩვენ აქ ვისწავლოთ ჟესტური ენა. მე ვფიქრობ რომ ეს ყველაზე კარგი გამოსავალია, რადგან ინკლუზიური გარემო იქნება, ყველა შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ სკოლაში. როგორც მიხვდი, ყველას არ შეუძლია ადგილები შეზღუდულია, მაგრამ სურვილებს შეუძლიათ ისწავლონ და დაეუფლონ. ხატია, სანამ სიუჟეტს ვნახავთ, საინტერესოა პირადად შენ რატო ფიქრობ, რატომ არის მსგავსი სკოლის, მსგავსი კურსების ყოფნა ჩვენს ქალაქში აუცილებელი? აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ სოციუმში ცხოვრობთ, გჭირდება კომუნიკაცია, ყველას უნდა ვესაუბროთ საკუთარ ენაზე, რომ გავაგებინო ჩვენი სათქმელი და ჩემი აზრით მნიშვნელოვანია უბრალოდ სამოყვარულო დონეზე მაინც ვიცოდეთ ჟესტური ენა. ერთადერთი რაც მე ვიცი ჟესტურ ენაზე, ეს არის აპლოდისმენტები და მე მინდა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ჟესტურ ენას სწავლობს, აპლოდისმენტები ესეთ ფორმით გამოუხატა, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის. რაც უფრო მე ადამიანს ეცოდინება ჩვენს ირგვლივ ჟესტური ენა, მით უფრო გაუადვილდება თითოეულ ჩვენთაგანს ერთმანეთთან კომუნიკაცია. თავისუფალ სივრცეს, რომელიც ფარგლებშიც მოხერხდა ამ სკოლის. მოკლედ, ჩემი მომზადი სიუჟეტი, რომელსაც ახლა მაყურებელს ჩვენ ვაჩვენებთ, გემშვიდობებით ხატია. ხატია რომანაძე, პროექტ სიტყვის თავისუფლების ხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი გაზრების სტუმარი. ნახოთ სიუჟეტი. ამხანავი მოდი და ვასალაჩენის. და მეგობარ ციტეკიო. ამხანავი
ეს თავისუფალ სივრცეში არსებული ჟესტური ენის სწავლების ალტერნატიული სკოლაა, რომლის ფარგლებში უკვე 100-ზე მეტმა ადამიანმა შეისწავლა კომუნიკაციის შესაბამისი ფორმა. სამოყვარულო დონეზე ჟესტური ენის დაუფლების მსურველი ბევრია. ყავს საჯარო უწყების წარმომადგენლები, ისეთ როგორიცაა იუსტიციის სახლის თანამშრომლები, სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლები, ასევე ყავს მუზეუმის, ბიბლიოთეკის. ეს თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ეს სივრცეები აწინ რაღაც დონეზე უკვე ის ამ მქონეებისთვის ხელმისაწვდომი გახდება. სხვადასხვა სახელმწიფო უწყების თუ დაწესებულების წარმომადგენლების მონაწილეობა ჟესტური ენის შესწავლის პროცესში აუცილებელია, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ფსიქოლოგების, სპეცპედაგოგებისა და მომიჩნევე პროფესიის პირთა აქტიურობაც. თუ ადრე იყო ინტერესი ძირითადად ბავშვების, ეხლა უკვე ყავს საკმაოდ კარგი ჯგუფი, გამომდინარე ქედა, რომ ყავს ფსიქოლოგები, ყავს სპეცპედაგოგები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ დაინახეს თავი ჯგუფში საჭიროებები იმ ბავშვებისთვის, ვინც ვერ მოახერხა თავის დროზე თბილისში ანუ სპეცსკოლაში წასვლა და დარჩნენ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, განათლების გარეშე. ჩემი მოსწავლეები არის ნაწილობრივ სმენის არ მქონე. იქვე დამებადა აზრი, რომ სმენის არ მქონე მოსწავლესთან რომ მქონდეს შეხება, შევძლებ თუ არა მასთან კომუნიკაციას. რამე თუ მე ვთვლი, რომ ისინიც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, მე კი არ ვთვლი ეს ასეა. ზოგადად არ მყავს ნაცნობი სმენა დაქვეითებული არავინ, თუმცა მე მინდოდა, ანუ ლაპარაკი ძალიან მიყვარს და მინდოდა, რომ კომუნიკაციის ეს ხერხიც მესწავლა. ზოგადად ნახეთება ზემო და ქვემო, ჭირდება, ჭირდება. ესე არაკეთ მოხასნაზე ყურე. სკოლის ბევრ სხვა ფუნქციასთან ერთად, ერთ-ერთი ჟესტური ენის შესახებ მოქალაქეებისთვის მართებული ინფორმაციის მიწოდება და გავრცელება. ადაპტირებული გარემოს შექმნა ამ შემთხვევაშიც წამყვანი ფაქტორია. ჭირდება ადაპტირებულ გარემო, რაც შეიძლება მეტ ადგილას, მეტ დაწესებულებაში, ორგანიზაციაში და ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ აი იმ ადამიანების რაოდენობა გავზარდოთ, ვისაც ეცოდინება მომავალში ჟესტური ენა. ჩვენი მოტივი და ჩვენი მიზანი არის სწორედ ის, რომ შევქმნათ ადაპტირებული და ხელმისაწვდომი გარემო სმენის არ მქონე ადამიანებისთვის. საინიციატივო ჯგუფების აქტიურობა შემოიფარგლება მწირი ფინანსური თუ სხვა რესურსით. სწორედ ამიტომ სახელმწიფო უწყებების მონაწილეობა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, როგორც განათლების მიღების, ისე მუნიციპალური სერვისების განვითარების კუთხით. 2019 წლის მერის ბიუჯეტის პროექტში უკვე მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ ჟესტური ენის, ქართული ჟესტური ენის ალტერნატიული სკოლა გაითვალისწინონ. მე ვთვლი, ეს ერთი ჩემი ლალი ჯაფარიძის სუბიექტური აზრია, რომ სკოლაში პირველი კლასიდან უცხო ენის სწავლებას უნდა ისწავლებოდეს ჟესტური ენა, რამე თუ თამაშით სწავლება არის ბევრად უფრო ადვილი და ამ ენას მე ვფიქრობ ბავშვები დაეუფლებიან და ყველას ექნებათ ერთმანეთთან აზრის გაზიარების საშუალება. ფეხი სიარული, ეს ყველა ჩვენ დიალოგებში გამოვიყენებთ.